ყველაზე მთავარი ფუნდამენტური პრობლემა ამ ხელისუფლების ეს არის, რომ მოკლე-მოკლე ნაბიჯებით დარბიან და ძირითადად რეაქციის რეჟიმში ხო ჩვენ არ გვაქვს ინიციატივები, იდეები, წინასწარი პროაქტიული პოზიციები, არ ვიცით ზეგრა მოხდება, იმიტომ რომ აი გუშინ რო რაღაც მოხდა, მე ხვალ ამაზე რეაქცია ახდენს ხელისუფლება. და ამის ყველაზე კარგი მაგალითი არის ზუსტად ის, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ელემენტარული რაციონალური აზრი რომ მოვიხმოთ და ელემენტარული ლოგიკით რომ ვილაპარაკოთ, რა შუაშია რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკასთან, რუსეთიდან პუტინის რეჟიმისგან გამოქცეული ადამიანების შემოშვება არ შემოშვება ერთმანეთთან. აი მათი ლოგიკით რომ ვილაპარაკოთ, რატომ უნდა გააღიზიანოს კრემლი იმან, თუ კი საქართველო დააწესებს სპეციალურ მექანიზმებს რუსეთიდან უკრაინის ომის ფონზე გამოქცეული ადამიანებისთვის გადამოწმების გაკონტროლების და ქვეყანაში შემოშვების თვალსაზრისით, ხო? გუშინ კაცმა გამოაცხადა ქვეყანაში მობილიზაცია. დღეს ცნობილი ხდება რუსული მედიიდან, რომ დაახლოებით მილიონამდე რუსი სამხედრო მოსამსახურე უნდა წარმოშვას ამ პროცესმა, ანუ ახალი სამხედრო მოსამსახურე უნდა წარმოშვას ამ პროცესმა. დილიდან, უბრალოდ წუხანდელი ღამიდან მოყოლებული ვიგებთ, რომ ფინეთის საზღვართან 34 კილომეტრიანი რიგი დგას, ლარსთან 6 კილომეტრიანი რიგი დგას, სასწაული ჯოჯოხეთი ხდება რუსეთ-ყაზახეთის საზღვარზე, იმიტომ რომ კიდევ უფრო მარტივია გადასვლა და კიდევ უფრო მარტივად ხდება ეს პროცედურები და აი რატომ უნდა გაღიზიანდეს ახლა ვლადიმერ პუტინი, რომელსაც მილიონი რუსი უნდა რომ დაარაზმოს უკრაინის წინააღმდეგ ომში, თუ კი ჩვენ დავაწესებთ ამ შეზღუდვებს, ხო? კლასიკა არის, ჟანრის კლასიკაა, როდესაც ადამიანებს არ შეუძლიათ მათივე პოზიციიდან გამომდინარე ცოტათი უფრო გრძელვადიანი შორსმიმავალი პოლიტიკის განხორციელება. ამასობაში ის, რასაც ოპოზიცია ითხოვდა და ჩვენ ყველანი ერთად ვითხოვდით, სავიზო რეჟიმის შემოღება, სპეციალური წესების შემოღება. კაი, ნუ დავარქმევთ სავიზო რეჟიმს, თუ ვიღაცას ეს ყურს ჭრის, არც აღარ არის პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს სასაზღვრო რეჟიმი, მათ შორის ისეთ იმ ქვეყნების მოქალაქებისთვის, რომელთანაც სავიზო რეჟიმი არ აქვს. მაგალითად, საქართველოს მოქალაქეებს ევროკავშირთან. თქვენ ევროკავშირის საზღვარზე მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ ვიზა არ გჭირდება, შეიძლება ისე გამოგაბრუნოს გერმანელმა მებაჟემ, იკოცრავთ მესაზღვრებს, რომ საერთოდ არანაირი ახსნა განმარტება არ ჭირდება იმისი, თუ რატომ არ შეგიშვა ქვეყანაში, ხომ? ანუ უამრავი ფორმა და პროცედურა არსებობს იმისთვის, რომ გააკონტროლო, გაცხრილო, გადაამოწმო, შეუშვა, არ შეუშვა და ჩვენ საერთოდ ნულოვანი მდგომარეობა ვირჩიოთ.